მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატი ქრისტინა არაქელოვა და ახალგაზრდა რესპუბლიკელების ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან ურთიერთობის მდივანი აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატი გიორგი აბულაძე. მოგესალმებით, მადლობთ ჩვენთან სტუდიაში მოგზაურობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. მადლობთ, თქვენ პირველად ხართ ჩვენს ეთერში, ამიტომ კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენთან. მადლობა მოწვევისათვის. მადლობთ თქვენ. დავიწყოთ ყველაზე აქტუალური თემით, რომელიც არა მარტო საქართველოს, არამედ ზოგადად მსოფლიოს ყურადღების ცენტრში არის ამჟამად, ეს არის უკრაინა, სადაც კვლავ დაძაბული არის ვითარება. თქვენ როგორ აფასებთ უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს და თქვენი აზრით რა მომავალი აქვს უკრაინას ზოგადად? დღეს უკრაინაში წყდება თანამედროვე ცივილიზებული მსოფლიოს ბედი. მას შემდეგ, რაც უკრაინის პრეზიდენტმა იანუკოვიჩმა უარი განაცხადა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე, უკრაინელი ხალხი, თავისუფლების მოყვარე ხალხი გამოვიდა ქუჩაში და იანუკოვიჩი ძალაუფლებას ჩამოაშორა. ამას მოყვა უკვე რუსეთის მხრიდან ყირიმის ანექსია და აღმოსავლეთ უკრაინის რეგიონებში ჯარის შეყვანა და სეპარატისტების წახალისება. უკრაინაში დღესაც ძალიან მძიმე სიტუაცია. სულ ახლახანს ხარკოვში მოხდა ტერაქტი, რასაც ახალგაზრდების სიცოცხლე ემსხვერპლა და ჩვენ უკრაინელ ახალგაზრდებს უცხადებთ სოლიდარობას, ისევე როგორც მთლიანად უკრაინას. რუსეთი ახორციელებს უკრაინაში ისეთივე აგრესიას, როგორცაც ახორციელებდა საქართველოში მრავალჯერ. 1921 წელს, დღეს 25 თებერვალია და ეს მნიშვნელოვანი თარიღია საქართველოს ისტორიისათვის, რამდენადაც ამ დღეს წითელმა არმიამ მოახდინა საქართველოს ოკუპაცია და რუსეთთან ბრძოლაში მრავალი ახალგაზრდა დაიღუპა. ჩვენთვის ეს ადამიანები გმირები არიან, ჩვენ მათ ხსოვნას პატივსაცემთ და ჩვენ დღესაც ვაგრძელებთ რუსული აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლას. საქართველოში ეს ბრძოლა დღესდღეობით საბედნიეროდ ინტელექტუალურია მხოლოდ. უკრაინაში კი ტანკებით და ჭურვებით მიმდინარეობს ომი. უკრაინაში ვლადიმერ პუტინმა არ შეასრულა მინსკის შეთანხმება და კვლავაც გრძელდება სამხედრო აგრესია, რაც ზოგადად რუსეთისათვის დამახასიათებელია. რუსეთი არ ასრულებს როგორც წესი შეთანხმებებს. საქართველოში 2008 წლის ომი ძიმედ გადავიტანეთ ჩვენ. 90-იან წლებში რუსეთის მიერ იყო დაგეგმილი სამხედრო გადატრიალება და რასაც შემდეგ უკვე მოყვა აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაკარგვა, რუსეთი დღესაც აგრძელებს ცოცავ ოკუპაციას და ჩვენ ახალგაზრდა რესპუბლიკელები რუსეთის მეხუთე კოლონის წარმომადგენლებს საქართველოში არასოდეს არ მივცემთ იმის საშუალებას, რომ აქ გაავრცელონ პრორუსული იდეოლოგია და საქართველოში მოახდინონ რუსეთის რბილი ანექსიის განხორციელება. ეს არის ჩვენი ბრძოლის ძირითადი მიზანი დღეს. ზოგადად რუსეთის ქმედებების წინააღმდეგ ბრძოლაში, თუ შეიძლება მას ესე დავარქვა, ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა საერთაშორისო თანამეგობრობის და საზოგადოების მხარდაჭერას. თქვენი აზრით, რამდენად დიდ როლს თამაშობს საერთაშორისო საზოგადოება ამ პროცესში და შეუძლია თუ არა მას რუსეთის შეჩერება? საერთაშორისო საზოგადოებას აქვს იმის ბერკეტები, რომ რუსული აგრესია გააჩეროს. სწორედ საერთაშორისო საზოგადოების მიერ განხორციელდა რიგი ღონისძიებები, რამაც გამოიწვია უკრაინაში სერიოზული ეკონომიკური კრიზისი. უკრაინის ვალიუტა დღეს ფაქტიურად სრულად არის გაუფასურებული და რუსეთი ძალიან ძიმე მდგომარეობაში იმყოფება. ამასთანავე მე ვთვლი, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმა უნდა გაუწიონ უკრაინას სამხედრო ძალით, სამხედრო იარაღით დახმარება და აუცილებლად უკრაინელები ძალიან ძლიერი
ხალხი არიან, ისინი არიან თავისუფლების მოყვარე და მშვიდობის მოყვარე, მაგრამ დღეს მათ უწევთ აგრესიის გამკლავება და ისინი ამ ბრძოლაში აუცილებლად გაიმარჯვებენ, თუ ისინი მიიღებენ დახმარებას. დღეს შედარებით მათ უჭირთ იმის გამო, რომ აქ პრორუსული რეჟიმი მეფობდა უკრაინაში, სამხედრო შენაერთები არ იყო შესაბამისად გაძლიერებული და არ იყო აგრესიის იმისთვის მზად, რომ აგრესიისთვის წინააღმდეგობა გაეწია, თუმცა თუ დასავლეთი მოახდენს სწორ რეაგირებას და ძალისხმევას მიმართავს რუსული აგრესიის გაჩერებისათვის, აუცილებლად გაიმარჯვებენ უკრაინელები. და ისევე როგორც ყველა იმპერია ინგრეოდა წლების განმავლობაში, რუსეთის იმპერია და რუსეთის იმპერია აუცილებლად დაინგრევა. მოდით საქართველოზეც ვისაუბროთ. დღეს 25 თებერვალს იუნკერების ხსოვნის დღე არის და რუსეთის აგრესიას კვლავ იხსენებენ საქართველოში. თქვენი აზრით, 21 წლის შემდეგ, ხო, რაც გავიდა ამ მოვლენიდან, ამ დღიდან, შეიცვალა თუ არა რუსეთის პოზიცია საქართველოს მიმართ? რუსეთის პოზიცია საქართველოს მიმართ არ შეცვლილა. რუსეთი დგას იმპერიალიზმის იდეოლოგიაზე. რუსეთი არის იმპერიალისტი ქვეყანა და მის ინტერესებში შედის საქართველოს დამორჩილება თუ დამონება. 21 წლიდან დღემდე რუსეთის პოლიტიკა არ შეცვლილა და მომავალშიც დარწმუნებული ვარ, რომ არ შეიცვლება. ისინი ყოლავინდებურად ოკუპანტები არიან და ისინი არიან იმპერიალისტები. მინდა ვისაუბროთ თქვენს ახალგაზრდულ ორგანიზაციაზეც. თქვენი წევრები ხშირად ყოფილან ხოლმე ჩვენს ეთერში, თქვენ პირველად ხართ. დღეს რა ხდება თქვენს ახალგაზრდულ ორგანიზაციაში და ზოგადად როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი ახალგაზრდული ორგანიზაციის როლი ქართულ პოლიტიკაში და აქვე ვისაუბროთ, მოდით, რესპუბლიკურ პარტიის როლზეც, როგორც კოალიციის წევრის როლზეც, როგორც დამოუკიდებელი პარტიის როლზე, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ ხედავთ თქვენ თქვენს ახლანდელ საქმიანობას და თქვენს მომავალ საქმიანობას? საქართველოს რესპუბლიკური პარტია ყველაზე დიდი ხნის პარტია საქართველოში. 1978 წლიდან მოღვაწეობს საქართველოში. საქართველოს რესპუბლიკური პარტიის იდეოლოგია არის ლიბერალ-დემოკრატიული იდეოლოგია და სწორედ ლიბერალიზმის თავისუფლების იდეა იმდენად ძლიერია, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ მრავალგანსაცდელს გაუძლო და დღემდე მოვიდა. მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა პოლიტიკაში, მან პირველად დაიწყო რესპუბლიკელებთან თანამშრომლობა, სწორედ მათი პრინციპულობის და სწორი ღირებულებების გამო. დღეს ყველაზე მაღალი დონის პოლიტიკოსი საქართველოში ბატონი დავით უსუფაშვილი არის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და რესპუბლიკელები ძალისხმევას არ ისურვებენ იმისათვის, რომ წინა საარჩევნო დაპირებული შესრულდეს, თუმცა დღევანდელი ძალთა ბალანსი ისეთია, რომ რესპუბლიკელები ბოლომდე ვერ ახორციელებენ თავიანთ გეგმებს. მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პროცესია და ეს შეიძლება შეიცვალოს. ახალგაზრდების როლი როგორი არის ამ შემთხვევაში? საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ნაწილია ახალგაზრდული მოძრაობა, საიდანაც ხდება პარტიის განახლება. ახალგაზრდულ მოძრაობაში არიან ახალგაზრდა პოლიტიკოსები, რომლებიც შემდგომ უკვე პარტიაში და დიდ პოლიტიკაში ინაცვლებენ. მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ახალგაზრდულ მოძრაობას რესპუბლიკურ პარტიაში. ჩვენ გვაქვს მუდმივი კოორდინაცია პარტიის ლიდერებთან და ყველანაირად ვუდგავართ მათ მხარში, რათა რესპუბლიკური პარტიის მიზანი შესრულდეს და საქართველოს საბოლოოდ ჩამოყალიბდეს ლიბერალურ დემოკრატიულ ძლიერ და თავისუფალ სახელმწიფოდ. მადლობთ ქრისტინა, თქვენ ხო რამის ხომ არ დაამატებდით, თქვენ როგორ ხედავთ ახალგაზრდული ორგანიზაციის და ზოგადად რესპუბლიკური პარტიის როლს ქართულ პოლიტიკაში? კი, მცირე დამატება მინდოდა იმის შესახებ, რომ
ჩვენი ახლა რესპუბლიკური პარტია არის 2007 წლიდან ALDE პარტიის სრულუფლებიანი წევრი, რაც ნიშნავს იმას, რომ ის არის უკვე საერთაშორისო ორგანიზაციების წევრი, ლიბერალური ორგანიზაციების წევრი. და ჩვენი ახალგაზრდული ორგანიზაცია ხელს უწყობს სწორედ ჩვენ ლიბერალურ დემოკრატიულ ღირებულებების განვითარება, შენარჩუნებას და დაცვას. და აქედან გამომდინარე, ჩვენც ვართ საერთაშორისო ორგანიზაციების წევრი, ისეთი როგორიც არის მაგალითად IFLRI, ეს არის საერთაშორისო ფედერაცია ახალგაზრდა ლიბერალების, ისეთი როგორიც არის თქვა ლიბერალები სამხრეთ კავკასიის ახალგაზრდა ლიბერალები და კიდევ სხვა მრავალი საერთაშორისო ორგანიზაციების წევრი. და ეს გვაძლევს ჩვენ საშუალება იმისა, რომ პარტიის პოლიტიკურ კურსს დაუჭიროთ მხარი. იქნება ეს არაფორმალური განათლების გზით, იქნება ეს პოლიტიკური კამპანიების გზით, თუ სხვა, თქო, კანონმდებლობით გათვალისწინებული ღონისძიებების საშუალებით. ახალგაზრდა რესპუბლიკელები განსაკუთრებულ ყურადღებას, როგორც მე ვნახე და როგორც მე მივხვდი, უთმობენ ეთნიკურ უმცირესობებთან ურთიერთობას. და ჩვენ ვიცით, რომ ბოლო დაახლოებით 9 წლის განმავლობაში თქვენ აქტიური შეხვედრები ჰქონდათ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. მე მინდა, რომ ყველა შეხვედრაზე ცოტა დეტალურად ვისაუბროთ, თქვენ ისნებართვით. მარნეული დავიწყოთ. 20 თებერვალს ჩატარდა იქ აქცია, როგორც ვიცით, შეხვედრაზე არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებიც მარნეულში მუშაობენ ეთნიკურ აზერბაიჯანელებთან ახალგაზრდებისთვის აქტუალურ პრობლემებზე ისაუბრეს. რა პრობლემების წინაშე დგანან ჩვენი აზერბაიჯანელი თანამოძმეები, რომლებიც ცხოვრობენ მარნეულში? დავიწყებ იმით, რომ ძალიან მიხარია, რომ ამ შეხვედრებით დაინტერესდით, ვინაიდან და რადგანაც ამ შეხვედრების ინიციატორი ვიყავი კონკრეტულად მე, და შევძელი ის, რომ რამდენიმე ადამიანი დამეინტერესებინა და ამ პრობლემებით. მინდოდა, რომ ეთნიკური უმცირესობებში არსებული პრობლემური საკითხები გამოგვევლინა და თუ კი შევძლებდით რამეთი, რომ მათ გადაწყვეტაში ხელი შეგვეწყო, ჩვენი მხრიდან ვაკეთებთ ჩვენს მაქსიმალურს. რაც შეეხება 20 თებერვალს მარნეულში არსებულ შეხვედრაზე, ეს იყო შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რომლებიც ძირითადად მუშაობენ ახალგაზრდებში არსებულ პრობლემებზე. მათ დაასახელეს ისეთი პრობლემები, როგორიცა თავდაპირველად მათ დაასახელეს ისეთი პრობლემები, როგორიცა თქვათ საკრებულოს არასწორი მუშაობა, მაგრამ როდესაც ჩვენ მათ გამვუმარტეთ, რომ ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ თქვათ არაფორმალური განათლების გზით ან შეხვედრების გზით თქვათ შეუწყოთ წინსვლა, მათ უკვე დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ მარნეულში უმრავლესობა ახალგაზრდების არის დაუსაქმებელი და ეს არის მათთვის ძალიან დიდი პრობლემა. კიდევ ის პრობლემა იყო, რომ მათ არ აქვთ ცნობა, თქვათ, ინტერნეტ რესურსებზე. ვგულისხმობთ იმას, რომ განა ინტერნეტ რესურსი არის მიუწვდომელი, არამედ ის, რომ მათ არ იციან, როგორ მოიძიონ, მაგალითად, თუ სად იპოვონ სამსახური, ხო? ან მაგალითად, ახალგაზრდები არ არიან ინფორმირებულები, თუ როგორ დაწერონ CV, რეზიუმე, როგორ წარმოადგენენ თავიანთი თავი უკეთესად ინტერვიუების დროს, როდესაც სამსახურ საძებნად მიდიხარ. ასევე ინტეგრირების პრობლემა იყო, რა თქმა უნდა, თუმცა ჩემთან გასაკვირად მარნეულში ძალიან ბევრმა, დაახლოებით 70%-მა აღმოჩნდა, რომ ქართული ენა ძალიან კარგად ფლობს, ძალიან ბევრს აქვს უმაღლესი განათლება და არიან დაუსაქმებლები. ეს არის მათთვის დღესდღეობით ყველაზე დიდი პრობლემა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევთავაზეთ ასევე შეხვედრები ექსპერტებთან, ჩვენი პარტიის ექსპერტებთან და ლიდერებთანაც სხვა თემებზე, მათ შორის ლიბერალურ საღამოს მოწყობა შევთავაზეთ და იმედი მაქვს, რომ ეს აუცილებლად განხორციელდება და მათი მხრიდანაც ველოდებით სხვა შემოთავაზებებს შემდგომში ვაპირებ აქტიურად თქვენ მათთან თანამშრომლობას. კიდევ ერთი შეხვედრა გაემართა 16 თებერვალს. ამ შემთხვევაში თქვენ შეხვდით ქურთა ახალგაზრდობის კავშირს და, როგორც ვიცით, ფაქტიურად ერთადერთი ახალგაზრული ორგანიზაცია ხართ, ვინც გამოხატა სურვილი მათთან ურთიერთთანამშრომლობის. როგორ წარმოგვიდგენთ ნიათ მათთან ურთიერთობა და რა არის ის პრობლემები, რომლებიც ამ კავშირს კონკრეტულად აქვს? ამ კავშირმა წარმოადგინა ისეთი პრობლემა, როგორიც არის მაგალითად ახალგაზრდა
გოგონების დაოჯახება ადრეულ ასაკში. ეს იყო ძირითადად ის პრობლემა, რომლებზეც დღესდღეობით სურს, რომ ქურთა კავშირმა იმუშაოს. და ჩვენც ვუთხარით, რომ შევპირდით თანამშრომლობა ამ საკითხებში, შეგვიძლია არაფორმალური განათლების გზით, ანუ სემინარების, ტრენინგების გზით ჩაუტაროთ მათ რამოდენიმე შეხვედრა სპეციალისტებთან, რომლებიც განიხილავენ, თუ რა ზიანი შეიძლება მოუტანოს ახალგაზრდა გოგონებს ადრეულ ასაკში მათი დაქორწინება, როგორ ირღვევა მათი უფლებები ამ შემთხვევაში და ზოგადად ვინ არის პასუხისგებელი, როდესაც ხდება, თქვათ, იგივე ახალგაზრდების გათხოვება, იქნება ეს, თქვათ, ოჯახის ძალდატანებით თუ თავიანთი სურვილით, ანუ ამ ყველა მიზეზის დაფიქსირება მოხდეს. თქვენ ასევე დიდ ყურადღებას უთმობთ სომეხთა სათვისტომოსთან ურთიერთობას და გასული წლის ბოლოს სწორედ თქვენი ინიციატივით, თქვენი ორგანიზაციის ინიციატივით გაიმართა შეხვედრა საქართველოს სომეხთა სათვისტომოსთან და შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხების სახელმწიფო მინისტრის აპარატ შორის. რა კონკრეტული შედეგები დასრულდა ეს შეხვედრა და რა საკითხები განხორციელდა? წინა ორი შეხვედრა, რომელზეც მე ვისაუბრე, ეს იყო გაცდობითი სახის შეხვედრები. ანუ მოიაზრება ის, რომ ჩვენ ვაცნობთ ჩვენს თავს, ისინი გვაცნობენ ჩვენ თავიანთ თავს და თავიანთ პრობლემებს. და შემდეგ უკვე ვთანხმდები, თუ რასაც შეგვიძლია მაგალითად ჩვენ თანამშრომლობა. ასეთივე სახის შეხვედრა ჰქონდა თავიდან ჩვენ სომხურ სათვისტომოსთან და შემდეგ ჩვენ მოვიფიქრეთ ის, რომ მოუწყოთ მათ შეხვედრა ბატონ პაატას სამინისტროსთან. შეხვედრის მხარე მისი მხრიდან, სამინისტროს მხრიდან იყო ქალბატონი თინა ხოხელიანი. და შეხვედრის მიზანი იყო ის, რომ მათ განეხილათ ის ახალი სტრატეგია, რომელიც სამინისტრომ დაგეგმა. მოგახსენებათ, სამინისტროში არსებული სტრატეგია მუშაობდა ეთიკურ უპირისპირებებთან მიმართებაში, რომელიც ქონდათ შემუშავებული იყო მხოლოდ 2014 წლამდე. 2015-დან 18 წლამდე ახალი სტრატეგია არის შემუშავებული და ამ სტრატეგიის თქვათ შემუშავებაში რომ ჩართულიყვნენ ეს სათვისტომო, ეს იყო ჩვენი მიზანი. ანუ ამ შემთხვევაში ახალგაზრდა რესპუბლიკელებმა შევასრულეთ ერთგვარი თქვათ ხიდის როლი არასამთავრობო სომხურ სათვისტომოსა და სამინისტროს შორის. შეხვედრა წარმატებით ჩაიარა, როგორც მე ვიცი, სომხთა სათვისტომო დღესდღეობით თანამშრომლობს მათთან აქტიურად და ჩვენს გარეშე ჩვენს სამომავლოდ ვაპირებთ, რომ კიდევ ბევრი აქტიურობა დავგეგმოთ ერთად სომხურ სათვისტომოსთან. ბუნებრივია, ამ ყველა სათვისტომოს ყველა კავშირს აქვს თავისი უნიკალური, შეიძლება ასე ვთქვათ, პრობლემები, მაგრამ აქვს ბევრი საერთო პრობლემაც. ჩვენ ვიცით, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც განსაკუთრებით ახალგაზრდებს აწუხებს, ეს არის ინფორმაციის ნაკლებობა და განსაკუთრებით საკუთარ ენაზე ინფორმაციის მიღების შეუძლებლობა. ფაქტობრივად, მხოლოდ მეორე არხზე გადის მოამბე ხუთ ენაზე, რომელიც სხვა შორის აღმოსავლეთ სადაც იწყება. თქვენი ხედვა როგორი არის? რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ იმისთვის, რომ ეს ადამიანები და განსაკუთრებით ახალგაზრდები უფრო მეტად იყვნენ ინტეგრირებულები ჩვენ საზოგადოებაში და მეტი ინფორმაცია ჰქონდათ თუნდაც იმ ჩვეულებრივ მოვლენებზე, არა პოლიტიკურზე, არამედ ჩვეულებრივ მოვლენებზე, რომლებიც მიმდინარეობს ქვეყანაში? Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ ისევ და ისევ ვეყრებით ენის პრობლემას, ვინაიდან და რადგანაც მათ არიციან სახელმწიფო ენა და არ შეუძლიათ, რომ სახელმწიფო ქართულ ენაზე მიიღონ ინფორმაცია, ერთგვარ ინფორმაციულ ვაკუუმში არიან, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე მარნეულში, შემდეგ საკვირვად მართლა 70%-ამდე ახალგაზრდამ იცის ქართული ენა. იგივე ეხება, თქვათ, სომხურ სათვისტომოს, როცა შევხვდით, მაგრამ ეს არის თბილისში არსებული ორგანიზაცია და თბილისში მცხოვრებ ეთნიკურ სომხებს ეხება. ჩავიდე ჯავახეთში, იგივე პრობლემას წავაწყდებით, ანუ იქ ნამდვილად არის ენის პრობლემა და აქედან გამომდინარე ინფორმაციული ვაკუუმი არსებობს. რა შეიძლება რომ სახელმწიფომ გააკეთოს? სწორედ გავიკეთე. კი, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ თუნდაც ევროპულ ქვეყნებში, სადაც არის მულტიკულტურულია ესეთი სიტუაცია, იქ სახელმწიფო იღებს თავის თავზე ვალდებულებას, რომ სხვადასხვა სახის ან ინფორმაციული ბუკლეტები, ან ინფორმაციული გამოშვებები მიაწოდოს საკუთარ მოსახლეობას, ან რაიმე პროგრამები დაანერგოს იმისთვის, რომ ეს ახალგაზრდები უფრო მეტად იყვნენ ინტეგრირებულები საზოგადოებაში. იყო პროგრამა ენის შესწავლის მიზნით, შეისწავლე ქართული ენა, ისწავლე და ასწავლე ესეთი პროგრამები, რომლებიც თქვათ თბილისიდან აგზავდნენ რეგიონებში მასწავლებს, რათა მათ ესწავლათ და ამან შედეგი გარკვეულწილად გამოიღო კიდევაც, გარკვეულმა რაოდენობამ ენა ისწავლა. შემდეგ ეს პროგრამა ისე აღარ აქ
აღარ არის აქტიურად როგორც თქვათ იყო ადრე. იყო ასევე განათლების სამინისტრომ შექმნა 4+1 პროგრამა, რაც მოიაზრებს იმას, რომ ეთნიკური უმცირესობებს ეძლევათ ერთი წელი იმისთვის უნივერსიტეტებში, რომ შეისწავლონ სახელმწიფო ენა და შემდეგ ჩააბარონ გამოცდები და მოხდნენ მათთვის სასურველ ფაკულტეტებზე და ისწავლა გააგრძელონ. ანუ ეს პროგრამა საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს დღესაც. ვფიქრობ, რომ განათლების სამინისტრო უფრო აქტიურად უნდა მუშაობდეს ამ სფეროში, უფრო უნდა გაზარდოს შეიძლება კონტინგენტი მასწავლებლების, რომლებიც რეგიონში ასწავლიან. ვფიქრობ, რომ მათ აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ, თქვათ, ბატონი პაატას უცხებიდან რეკომენდაციები და პირიქით, ანუ ეს უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში. გესაუბრებთ განათლებაზე, ასე ვთქვათ, გუნდური მუშაობის სახით და ბატონი პაატას ვთქვათ უწყებამ ძალიან კარგი რეკომენდაციები შეიძლება მისცეს ქალბატონ ჩვენ სამინისტროში წარმომადგენლებს, განათლების სამინისტროში წარმომადგენლებს, რათა მათ ვთქვათ ნაფიერად იმუშავონ ამ სფეროში. მადლობთ რეკლამის როა ჩვენ სათერში რეკლამის შემდეგ განმარტოვა საუბარს მაყურებელ შევასწრებთ რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას არ გადართო ჩვენ სულ მალე დაბრუნდებით ეთერში თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერში მე შეგასწრებთ რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატი ქრისტინა არაქელოვა და რესპუბლიკელების ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან ურთიერთობის მდივანი აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატი გიორგი აბულაძე გიორგი თქვენთან გადმოვლისევ კითხვით მოდით კიდევ ერთხელ შევხსენოთ მაყურებელს თქვენი ახალგაზრდული ორგანიზაციის შესახებ და გვიანბეთ თუ შეიძლება რით განსხვავდება თქვენი ახალგაზრდული ორგანიზაცია სხვა მსგავსი ტიპის ორგანიზაციებისგან. ახალგაზრდა რესპუბლიკელები 28 თებერვალს ვაწყობთ ყრილობას, სადაც როგორც თბილისის წევრები, ასევე რეგიონებიდან ჩვენი წევრები ჩამოვლენ და ჩვენ ავირჩევთ ახალ აღმასრულებელ საბჭოს, რომელიც შემდგარი იქნება 7 წევრისგან, ხოლო ამის შემდეგ 7 ადამიანი უკვე აირჩევს ახალ თავმჯდომარეს. სხვა ყველა ახალგაზრდულ მოძრაობაში ხდება პარტიის მხრიდან თავმჯდომარის დანიშვნა და შემდეგ ის ალაგებს, ასე ვთქვათ, სტრუქტურას. ჩვენთან ეს პირიქით არის, ჩვენ გვაქვს მეტი შიდა დემოკრატია და ვცდილობთ მივბაძოთ მაქსიმალურად პარტიას, სადაც 35 წევრი ეროვნულ კომიტეტში აირჩევა რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზე და შემდეგ ეროვნული კომიტეტი ირჩევს პარტიის თავმჯდომარეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სხვაობა სხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებთან. თვითონ ახალგაზრდულ მოძრაობაში დღეს არის 500-მდე წევრი, რესპუბლიკურ პარტიაში კი 8000 წევრზე მეტი ირიცხება დღეს. ჩვენი წევრები აბსოლუტურად იზიარებენ ლიბერალ-დემოკრატიულ ღირებულებებს და მაქსიმალურად ცდილობენ ამ ღირებულებების პოპულარიზებას საზოგადოებაში. იქიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ თავისუფალ ადამიანს და განვითარებულ ადამიანს შეუძლია თავისუფალი და განვითარებული სახელმწიფოს ჩამოყალიბება, დღეს რესპუბლიკურ პარტიის მიზანი და მათ შორის როგორც ერთ-ერთი მისი ნაწილის ახალგაზრდული ფრთის არის ეს, რომ მაქსიმალურად თავისუფლების იდეალი იყოს პოპულარული ადამიანებში, ისინი გრძნობდნენ, რომ არიან თავისუფლები და ჩვენ საპირისპირო ხედვას, პარორუსულ ხედვას, რომელიც მხოლოდ საქართველოს დამონებას ემსახურება, ჩვენ ამას წინაღუდგებით და ჩვენ მათ ვაჯობებთ, იმიტომ რომ თვითონ თავისუფლების იდეა იმდენად ძლიერი, რომ აუცილებლად გამოიმარჯვებს მტრის იდეოლოგიაზე. ზოგადად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ყველა პარტია ცდილობს ახალგაზრდული ორგანიზაციების გაძლიერებას და განვითარებას არა მარტო დედაქალაქში, არამედ ზოგადად რეგიონებში. საქართველოს მასშტაბით როგორი არის თქვენი ახალგაზრდული ორგანიზაციის საქმიანობა და ზოგადად როგორი არის ახალგაზრდების ჩართულობა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში? გაძლიერება ახსნენეთ თქვენ ახალგაზრდული მოძრაობის. ძლიერი ორგანიზაცია არ გულისხმობს მრავალრიცხოვან ორგანიზაციას, თუმცა რომ 500-მდე წევრი ყავს, რაც საკმაოდ ბევრია. ძლიერი ახალგაზრდული მოძრაობა ნიშნავს მაღალი ცნობადობის მქონეს და ახალგაზრდებში პოლიტიკური პროცესების
აქცენტების მიმცემს. ჩვენი მიზანი არის დღეს ეს და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. თვითონ წევრები ჩვენთან ხდებიან რა თქმა უნდა თავისი სურვილით, რომლებიც ჩათვლიან, რომ ჩვენი იდეოლოგია და ჩვენი ხედვა არის მათთან ახლოს და მხოლოდ ეს არის გაწევრიანების კრიტერიუმი. ნებისმიერ ჩვენ ოფისში შეუძლია ახალგაზრდას მოსვლა, გასაუბრება შესაბამის პირთან და შემდეგ უკვე წევრობის გაკეთება. თუმცა ადრე იყო, რომ შეიძლებოდა ახალგაზრდის მოძრაობის წევრი ყოფილიყო ახალგაზრდა, მაგრამ დაარყოფილიყო პარტიის წევრი, სამწუხაროდ ეს გარკვეული მიზეზთა გამო შეიცვალა. ახალგაზრდა ჯერ ხდება პარტიის წევრი და შემდეგ ხდება ახალგაზრდულის წევრი. კრისტინა, ჩვენ საუბრობდით ეროვნულ უმცირესობებზე, მათი წარმომადგენლები რამდენად მოდიან კონტაქტზე და თუ აქვთ მათ სურვილი, რომ გახდნენ თქვენი ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები? მე ჩემით დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ მე თვითონაც გახლავთ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი და როგორც ხედავთ, ვარ ახალგაზრდა რესპუბლიკელების წევრი. შეიძლება ესეც იყოს ერთ-ერთი ის მიზეზი, რის გამოც მე დავიწყე ეთნიკურ უმცირესობებზე მუშაობა, რადგან ვიცი მათ რა პრობლემები აწუხებთ, ასე თუ ისე, და მინდა რომ უფრო ჩავუღრმავდე ამ პრობლემებს, მინდა რომ ჩემი პატარა წვლილი რესპუბლიკური ახალგაზრდა რესპუბლიკელების სახით შევიტანო ამ პრობლემების გადაწყვეტაში. რაც შეეხება რეგიონალურ ჩვენ ორგანიზაციებს, მინდა აღვნიშნო, რომ ზუგდიდში, სამტრედიაში, ქუთაისში ჩვენი ორგანიზაციები ძალიან აქტიურად მუშაობენ, ახალგაზრდული ორგანიზაციებს გულისხმობ, ახალგაზრდა რესპუბლიკელები. ჩვენ ვაპირებთ გავაძლიეროთ ახალგაზრდა რესპუბლიკელების ორგანიზაცია ახალციხეში, ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ამისა. რუსთავში იწყებს ეს ახალგაზრდული ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, აქტიურად მუშაობას და იმედი გვაქვს, რომ სხვა რეგიონებიც აქტიურად ჩაგვერთობა. ან ეს ორგანიზაციებზე უფრო გიორგი შეუს ესაუბარ, ვინაიდან და რადგან ის უფრო კავშირში, მაგრამ ეს მე რამდენიც ვიცი. კიდევ მინდა და იმის დამატება, რომ არჩევნებთან დაკავშირებით, წევრობასთან დაკავშირებით მინდოდა საუბარი. კრიტერიუმები აღნიშნა გიორგი, მისაუბრა იმაზე, რომ თავიანთი სრულით ხდება და ყველა ვინც თვლის, რომ ის არის, თქვათ, შინაგანად ლიბერალური ღირებულების მქონე ადამიანი, მას შეუძლია მოვიდეს, რა თქმა უნდა, და გაწევრიანდეს ჩვენს ორგანიზაციაში. მე ვთვლი პირადად, როგორც თქვათ, აღმასრულებელი საბჭოს კანდიდატი, რომ უფრო მეტის ჩვენთან მეტის მეტად ღია კარი. მე მგონია, რომ ოდნავ უნდა გართულდეს, თქვათ, მიღების კრიტერიუმები უნდა გართულდეს. ჩვენ გვაქვს სარეგისტრაციო ფორმა, რომელიც შეიცავს 10-მდე შეკითხვას და ის ძირითადად ეხება პიროვნულ ინფორმაციას, მაგალითად საცხოვრობთ, რა დაამთავრეთ და რა ტრენინგები გაქვთ გავლილი. აუცილებლად თუ კი, რა თქმა უნდა, მე მოუხდები აღმასრულებელ საბჭოში, მე დავაყენებ საკითხს, რომ მოხდეს ისეთი საკითხების შეტანა, როგორცაა პოლიტიკურ ცნობიერებებზე, თქვათ, ინფორმაციის ცოდნა კანდიდატზე, რომელსაც წევრზე, რომელსაც უნდა რომ წევრი გახდეს ჩვენი ორგანიზაციის, ასევე ინფორმაცია იმის შესახებ, თუ საერთოდ იცის, თქვათ, როგორი პოლიტიკური ვითარებაა საქართველოში, საგარეო პოლიტიკა, ანუ რამდენად არის ის პოლიტიკის სფეროში გაცნობიერებული და რატო მოდის ჩვენთან, აი ესეთი, თქვათ, ადამიანი, რომელმაც იცის სად მოდის და რატო მოდის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ახალგაზრდა პოლიტიკოსები და ადამიანს, რომელსაც იღებ შენთან ახალგაზრდა რესპუბლიკელებში, უნდა იცოდე, რომ ის არის ადამიანი, პოტენციური მომავალი პოლიტიკოსი, რომელსაც გარკვეული ბეკგრაუნდი ამ სფეროში, რომელიც იქნება ღირსეული, ასე ვთქვათ, წევრი ჩვენი ორგანიზაციის. Да, მომავალში უნდა მიესადაგებოდეს იმ მიზნებს, რომელიც აქვს თქვენ ორგანიზაციას. როგორია თქვენი პროგრამა მაქსიმუმი? ახალგაზრდა რესპუბლიკელების საბოლოო მიზანი რა შემდგომარეობს? ჩვენ ძალიან გვინდა განავითაროთ ლიბერალურ დემოკრატიული ღირებულებები, ეს აღნიშნე მე უკვე თავდაპირველად, მაგრამ იმისთვის, რომ ეს გავაკეთოთ, ჩვენ არამარტო ვიძახთ, რომ ეს გვინდა გავაკეთოთ, ჩვენ ვაკეთებთ რეალურ, ვდგავთ რეალურ ნაბიჯებს. მაგალითად, გასულ წელს ახალგაზრდა რესპუბლიკელებმა
მთელ საქართველოში, თან საქართველოს მასშტაბით ჩავატარეთ ლიბერალური საღამოები, ფრიდრიხ ნაუმანის ფონდის მხარდაჭერით გავაკეთეთ ეს პროექტი. ეს იყო საღამოები, რომლებიც ჩავატარეთ რეგიონებში, უნივერსიტეტებში, არასამთავროებში. ბატონ ლევან ბერძენიშვილი საუბრობდა ძირითადად, იყო ჩვენი ლექტორი, ასე ვთქვათ. ჩვენ გვინდოდა გაგვეცნოთ რა არის ლიბერალიზმი და ამიტომ გავაკეთეთ ლიბერალური საღამოები. ანუ ჩვენ ხელს ვუწყობთ იმისთვის, რომ ლიბერალური ღირებულების განვითარება მოხდეს საქართველოში, ამ იდეოლოგიის განვითარება მოხდეს საქართველოში და ახალგაზრდებმა გაიგონ თუ რა არის და რეალურად ჩვენი მიზნების მიღწევას აი ამ გზით ვცდილობთ. მადლობა გერბი, თქვენ შეგიძლია დაამატოთ თქვენ როგორ ხედავთ ახალგაზრდული ორგანიზაციის, თქვენი ახალგაზრდული ორგანიზაციის მიზნებს? ნაწილობრივ ამას უკვე შევეხე. ჩვენი ახალგაზრდული მოძრაობის მიზანი არის პარტიის ხელმძღვანელობასთან და რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად მივიღოთ ყველა პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა, რომელიც მიმართული იქნება ჩვენი სახელმწიფოს გაძლიერებისაკენ, გამთლიანებისაკენ და ამას მხოლოდ ლიბერალური ცნობიერების ამაღლებით, საქართველოსი ჭეშმარიტი საზოგადოების ჩამოყალიბებით და ლიბერალური რეფორმების გატარებით მოახერხებთ. დღეს საქართველოს მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე დგას ლარის კურსი, არის ძალიან მაღალი. ამის აღმოსაფხვრელად ჩვენ ვხედავთ რამოდენიმე გზას. ეს არის ექსპორტის მაქსიმალურად გაზრდა, ეს არის ტურისტების რაოდენობის გაზრდა საქართველოში და ეს არის ინვესტიციების მოზიდვა, რასაც თავისთავად სჭირდება სტაბილური პოლიტიკური და ეკონომიკური გარემოს შექმნა საქართველოში. ტურისტების საზიდად ვიზების ლიბერალიზაცია და ტურისტული ინფრასტრუქტურის გაზრდა, ექსპორტისათვის კი ძლიერი საწარმოების შექმნა, რომელიც აწარმოებს პროდუქციას. საბოლოოდ ეს ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ დოლარის შემოდინება მოხდეს საქართველოში და ლარი გამყარდეს დოლარის მიმართ. თუ ეს ღონისძიებები საკმაოდ სწრაფად თანმიმდევრობით არ განხორციელდება, წინააღმდეგ შემთხვევაში ლარი ეს გაუფასურება კრიტიკულ ზღვარს გასცდება, მნიშვნელოვანი ინფლაცია მოხდება და გაიზრდება საბოლოოდ პროდუქტებზე, იქნება თუ წამლებზე ფასი, რაც ჩვენ ისედაც ნაკლებად შეძლებულ მოსახლეობას მძიმე ტვირთად დააწყება. ასე რომ ახალგაზრდა რესპუბლიკელები, ფიქრობთ, სახელმწიფომ ის ღონისძიებები მაქსიმალურად სწრაფად უნდა გააკეთოს, რაც ზარაზეთ ზემოთ ვისაუბრე. და ჩვენი გადაცემის ბოლოს ერთი კითხვაც მინდა დაგისვა. თქვენ ორივე ხართ აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატები, როდის გამართება ყრილობა და თქვენი სამომავლო გეგმები როგორი არის? ქრისტინა, თქვენი დავიწყოთ. ყრილობა გამართება 28 თებერვალს, შაბათს, ამ შაბათს, ანუ სულ რაღაცა ორი დღე დაგვრჩა ჩვენ. სამომავლო გეგმები, არ ვიცი არჩეული ვიქნები მე თუ არა, მაგრამ არ აქვს ამას მნიშვნელობა. მე დავიწყე მუშაობა ეთნიკური უმცირესობების საკითხებზე და აუცილებლად გავაგრძელებ მუშაობას ამ სფეროში. სამომავლო გეგმო შეხვედრებს სხვა ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებთან, ბერძნებთან, უკრაინელებთან, რომლებიც ცხოვრობენ აქ. ასევე იდეაში მაქვს შეხვედრა მოვაწყო ჩრდილო კავკასიელებთანაც, ჩრდილო კავკასიელების წარმომადგენლებთან. შემდეგ მინდა რამე ერთობლივი შეხვედრა მოვაწყო. იქნება ეს სამინისტროში ბატონ პაატასთან შეხვედრა, ან იქნება ეს თქვათ მათთან მრგვალი მაგიდის ფორმატით შეხვედრა, მაგრამ ამ სფეროში მე აუცილებლად გავაგრძელებ ჩემს მოღვაწეობას. დავამატებ იმას კიდევ, რომ ვგეგმავ ახალგაზრდა რესპუბლიკელების შიგნით შევქმნა თემატური ჯგუფი, რომელიც ეთნიკური უმცირესობებზე იმუშავებს, შეიძლება დავარქვათ ეს ამას კომისიაც კი. იქნებიან გაერთიანებული თუნდაც 3-5 ადამიანი, რომლებიც ნამდვილად არიან დაინტერესებული ამ საკითხებით და უნდათ რომ იმუშაონ ჩემთან ერთად და მათთან ერთად უკვე გავახსელებ შეხვედრებს და აქტიურ ნაყოფიერ მუშაობას. იმედი მაქვს, რა თქმა უნდა, რომ
აღმასრულ საბჭოს წევრის სტატუსით გავაგრძელებ მუშაობას, მაგრამ თუ არა, მაინც მე ჩემი ბიზნესისკენ მივალ, თქვათ, უბრალო წევრის სახითაც. გიორგი, თქვენას დამატებით. ახალგაზრული მოძრაობის მიზანი ახალგაზრდებში, განსაკუთრებით ლიბერალ და განათლებულ ახალგაზრდებში სიმპათიების გაჩენა არის. ჩვენ ამისთვის ერთადერთი საშუალება გვაქვს, ყველა მნიშვნელოვანი შიდა თუ გარე პოლიტიკურ მოვლენაზე ჩვენი პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირება და ჩემი აღმასრულებელი საბჭოსში წევრობის შემთხვევაში აუცილებლად ახალგაზრდა რესპუბლიკელებს ყველა მნიშვნელოვან მოვლენაზე გვექნება რეაქცია. ამის გარდა პოლიტიკური უნარჩვევების შესაძენად საჭიროა გაგრძელდეს საგანმანათლებლო კურსი ახალგაზრდულ მოძრაობაში, როგორც ლექციური, ასევე ინტერაქტიული ჩართულობის გზით. ამასთანავე ჩვენ უნდა მოვახდინოთ ახალგაზრდული მოძრაობის აღმასრულებელი როლის რესტრუქტურიზაცია, რათა მაქსიმალურად მეტი ახალგაზრდა იყოს ჩართული აქტიურ პოლიტიკურ მუშაობაში და მოხდეს უფლებების დელეგირება. ამას გარდა მე ვფიქრობ გავაკეთოთ ჩვენი გადაცემა, როგორც ახალგაზრდა რესპუბლიკელების პროდუქტი, სადაც თითოეულ ახალგაზრდა რესპუბლიკელს ექნება საშუალება საზოგადოებას მიაწოდოს ჩვენი ხედვა ამა თუ იმ საკითხზე და თავისი პოლიტიკური პოზიციები გააცნოს. მადლობა გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის და წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მაყურებელ შევასამბრამ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნაეთ მობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენი სტუმრები იყვნენ საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი, აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატი ქრისტინა არაქელოვა და ახალგაზრდა რესპუბლიკელების ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან ურთიერთობის მდივანი, აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატი გიორგი აბულაძე. მე ხვალამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.